ნახევარი თვის ხელფასს რო გვაკლია ახლა 8 დღის აბა მაგაზე გეუბნები, ჩათვალე. ვა, მაგი გამოგიწე. ჩათვალე მეთქი და გეუბნები, აი ან მე წავალ მე ჩავთვლი ამას რომ მომცემ შენ, მაგრამ ისინი ჩათვლიან ეგ. ან მე წავალ ისინი რა ჩათვლიან, მაგას გამიაპარაკებენ და მაშინ 16 დღის მომეც რო ეგეთები ვიხადო იქ. ან მე წავალ. ორი თვეა ხო არ მოგიციათ ეს. ან მე წავალ. 8-დან 8 საათამდე 12 საათამდე მუშაობა ადამიანი არ შეიძლება მაგას. მომისმინე რა მაგას გიხსენ. ან მე წავალ სამსახურიდან, ან მაგ ფულს არ დაკარგავ და ძალიან არ ვექცევ ეხლა ვერ კვიტები. ხვალ გეტყვი 100%-იანი პასუხს, რომ ერთი კვირის განმავლობაში ცალკე უწყისი გაიკეთოთ მაგაზე, ვისაც დაგაკლავ. აი მაგაზე ცალკეული უწყისი უნდა 70 რომ იცოდა, 69. ეს ამას მოყვებოდა, ეგეც იწვევდა. ავად ყველაფერი წინასწარ არ სახელი და გვარი გითხარით ჯერ? მირონ ქურთაძე. და სად მუშაობ? შუღლის მაღარო, ვცვლის უფროსი. აი მოთხოვნები რო ჩამოაყალიბოთ ის რა მოთხოვნებიც გაქვთ, რის გამოც კი, გამოხვედით? ძირითადად. პირველი მოთხოვნა. ჯერ შრომის უნარიანობა რა ფერ არის იცის შემცირებული, გვწყობენ გეგმას და არ გვაქვს ტექნიკა. არ არის ვენტილაცია ნორმალური. მე ხალხი შემყავს რა ფერ იცი ნატურას ვერ ვხედავ 3 მეტრაში. უკვე ანთილ ნატურას. იმ ბოლში ამუშავებ ხალხს და ნებისმიერი სიმსივნით დაბადებული მყავს 90% უკვე. ხო, მეორეც ხელფასები გვირან გაყვანების 300 ლარით ნაკლები გახდა უკვე. ამ თვეში. ახლა რაც აიღეს ხალხმა გუშინ აიღეს ხელფასები. მესამე აბსოლუტურად ჩვენ დაცვა არ გვაქვს. ზესტაფონში რატო უნდა ვიაროთ? ავადმყოფი კაცი ზესტაფონში რო წავა, ძნელია ძამია. ის ჯანმრთელი უნდა იყოს ზესტაფონში რო ჩახვიდე. არის ეგეთ მშობიარე დაგვეღუპა ქალი და ის ბავშვი ერთად თანამშრომლის. წავიდა საჩხერის საუწყობო არ მიიღო. ჭეცულაში ადგილი არ ქონდათ. ზესტაფონში რო წეიყვანა დილიკაურზე დაგვეღუპნენ. აბსოლუტურად შრომის ის არის ჩვენ დაუცველი პირობები, საერთოდ ჩვენთვის პროფკავშირი არ არსებობს და არაფერი არ არსებობს ძამია. გაჩეჩილაძე გიორგი, ცდფ ქანის მაღაროს ეკუთვნის. კარგით, მოთხოვნები რო ჩამოგვაყალიბოთ ის რის გამოც არ მოთხოვნები ის არის ჩვენი რომ ყურადღება მოგვაქციონ. ასე უპატრონოდ რომ მივატოვეს და მიგვყარეს. მარტო ხმების მისაცემად ვჭირდებით? რას გულისხმობთ ყურადღებას? რას გულისხმობთ? აი იმას გულისხმობ. გადახედეთ კაცო ჩვენი ისი შემზადთ ტრესტში და მოითხოვეთ ამ ჩვენი მუშების ჩეკები ამოვაწერიეთ და რა ხელფასს გვაძლევთ. მერე ამოწერით თავისი რა აქ თვითონ. ესენი იძახიან რომ კერძო ვარ მე ჩემი საკუთარი არის და რასაც მინდა იმას ვიზავ. ხო და კეთილი იქნება ბატონო და თუ არის სახელმწიფო და თუ გვაქვს ყავს სახელმწიფოს პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი ჩაიბარონ სახელმწიფო სტრუქტურამ ეს საწარმოო არის თუ რაღაცა ქვია თუ ჯორჯიან მანგანეზი არის ჩაიბარონ და მოქმედონ რაღაცა ასე უპატრონოდ რო უნდა ვიყოთ. სახელი და გვარი გითხარით ჯერ? ახაბერ ლეშკაშელი. სად მუშაობთ? ჭიათურ ჯორჯიან მანგანეზში. ანუ მოთხოვნები რო ჩამოგვეყალიბოთ ის რაც გაქვთ, აი რის გამოც გაიფიცეთ. მოთხოვნები ჩვენ ორი წლის უკან როცა გვქონდა მასიური გაფიცვა, მაშინ ჩამოვაყალიბეთ. არც ერთი მოთხოვნა ის აღარ შესრულდა. არა კაცმა, არც ერთ მთავრობის წარმომადგენელმა ჩვენ არ მოგვაქცია ყურადღება. ვართ როგორც მესამეტე რაიონი, დღეს გამწარებულია ხალხი. ითხოვს მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების ჩამოსვლას და პასუხის გაცემას იმ დამშეულ გაუბედურებულ ჭიათურელებზე, რა დღეს არის ჭიათურა. მეტი არავითარი მოთხოვნა არ გვაქვს ჩვენ ამ ეტაპზე.